დღევანდელ გადაცემაში ეკონომიკას დაუბრუნდებით, მაგრამ ცოტა ხანში, მას შემდეგ რაც ბოლო ამბებს ზე გეტყვით, ის რაც ეპიდ ვითარებას უკავშირდება, პატარა უკაცრავად მცირე ესეთი აფეთქება არა, მაგრამ მატება და შემთხვევების გამოვლენა იყო ერთ ადგილას, რომ იყვან ორ სოფელზე ალაპარაკი ბოლნისის მუნიციპალიტეტის გუშინ საღამოს გაიზარდა სტატისტიკა, 15 დადასტურებული შემთხვევა დაემატა სწორედ იქიდან კორონავირუსის დადასტურებულ შემთხვევათა რაოდენობა 667 ახლა, მათ შორის გამოჯანმრთელებული არის 383 და სწორედ აი ამ გუშინდელი შემთხვევის გამო დღეიდან ჩაიკეტა სრულ იზოლაციაში მოექცა ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელი გეტა. კონკრეტულად ამ სოფელში 8 ადამიანი დაინფიცირდა, მუშევანში კი 7 შემთხვევა არის დადასტურებული ახალი. ეს სოფელი მუშევანი ჯერ კიდევ 25 აპრილს გამოცხადდა მკაცრი კარანტინის ზონად. ასეთი ვითარება როგორც ჩანს მსგავს ღონისძიებებს თუ მსგავს ამბებს გარკვეული პერიოდი ვერ ავირიდებთ თავიდან და კიდევ და კიდევ არის ეს ყველაფერი მაინც დამოკიდებული ჩვენს ქცევაზე, თუმცა ჩვენს ქცევამდე კიდევ ადამიანების ინფორმირებაზე და მათ კარგად გათვითცნობიერებაზე იმაში თუ რა არის და რა საფრთხეს წარმოადგენს COVID-19, მიუხედავად იმისა, რამდენად შენელდა საქართველოში დადასტურებული შემთხვევების რიცხვი, მაინც ძალიან ისეთ საყურადღებო და საფრთხილო პერიოდია ჯერ კიდევ საქართველოში. რაც შეეხება ეკონომიკის საკითხს, რომელიც პრაქტიკულად ყველას აღელვებს, იმის და მიუხედავად ვის რამდენი გვესმის ამ საქმეში ან არ გვესმის, ხედავთ ასევე, რომ არაერთი კვლევითი ორგანიზაცია დაუზარლად აქვეყნებს როგორც თავიანთი შესწავლის შედეგებს, არსებული ვითარების, ასევე ცდილობენ პროგნოზირებას სხვადასხვა სცენარებით. კონკრეტული კერძო კომპანიები, ასევე ბიზნესში ჩართული კერძო კომპანიები, ძირითადად მსხვილები, ახერხებენ იმას, რომ ასევე თავად დააფინანსონ გარკვეული კვლევა, რადგან ბუნებრივია ეს პირველ რიგში მათი ინტერესშია და ეს სავსებით ისეთი ლოგიკური ქცევა და ხარჯია ამ ეტაპზე. თუმცა არ ვიცი, ვერ ვხედავ ყოველ შემთხვევაში და ჩემთვის ძნელია იმის ახლა რამდენად კონსოლიდირდება შემდეგ ეს ყველა ცოდნა იმისთვის, რომ ერთი მაქსიმალურად რეალურად შეფასდეს ქვეყანაში დღეს არსებული ვითარება და მეორე შესაბამისად გადაიდგა სწორი ნაბიჯები, ვისაც რა შეუძლია და რა ევალება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოზე ალაპარაკი, რომელიც ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე ახალ იდეებს წარმოადგენს უკვე კონკრეტულ სფეროებზე. თუმცა ესეც ძალიან ძნელი დასაგეგმია, ეს პირველი წარმოდგენილია ეს 6 ეტაპიანი გეგმაც, ისიც გარკვეულ ცვლილებებს განიცდის, იმის და მიხედვით თუ რა სურათია ქვეყანაში და ასე შემდეგ. მოდი ჯობია მე შემოვიყვან ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ირაკლი მაკალათი არის ჩვენი სტუმარი დღეს, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით ნინო და მიესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. შეიძლება მე ვცდები, მაგრამ მაქვს ასეთი ეჭვი, რომ ცოტა შარში გაგხვიეთ დღეს, ისეთ ბუნდოვან, აი ხელების საცეცებელ ვითარებაში შემყავხართ პრაქტიკულად, როცა მოლოდინი თქვენს მიმართ არის ის, რომ ესეც არის დასახელებული ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა, რა ვიცით საქართველოში დღეს არსებული ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ. ჩვენ რაღაცა ფრაგმენტულ ინფორმაციას ვიღებთ, მაგალითად სტატისტიკას, აი გუშინ იყო სტატისტიკა გამოქვეყნდა საგარეო ვაჭრობის მდგომარეობაზე. პირველი კვარტლის მონაცემები არის და არის მნიშვნელოვანი შემცირება, რაც ახლა გასაგებია, არავის გაკვირვებია, არც სპეციალისტ არც არა სპეციალისტ, იქიდან გამომდინარე, რომ საგარეო ვაჭრობის მოცულობა მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული ქვეყანაში მოთხოვნასთან, ხო, მოთხოვნის ხარისხთან. არის თქვათ იქ
გვესმის მუდმივად და ვიცით და შეგვიძლია წარმოვიდგინოთ კიდევ ვიტყვი თქვათ ადამიანების კონკრეტული ადამიანების ეკონომიკურ გაჭირვებაზე საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილისა ქვეყნის მოსახლეობის. გვესმის შემდეგ ხელისუფლების გეგმები, შემდეგ გვესმის თქვათ ამა თუ იმ საერთაშორისო ორგანიზაციის თუ კვლევითი ორგანიზაციის პროგნოზი ეკონომიკის ზრდაზე. ზრდა ქვია, მაგრამ ყველასთვის ნათელია, რომ ეს იქნება უარყოფითი მაჩვენებლით. შესაძლებელია კი დღეს რეალურად შეფასდეს ეკონომიკური მდგომარეობა და იმის გათვალისწინებით, რომ ეს მდგომარეობა ჯერჯერობით სამწუხაროდ უარესობისკენ იცვლება მხოლოდ ვიცოდეთ ის დინამიკაში. საჭიროა თუ არა ამაზე რესურსის დახარჯვა ამის სათანადოდ შესწავლაზე, რომ გავიგოთ რა გვაქვს ქვეყანაში და რა გვაკლია. მადლობთ საინტერესო შეკითხვისთვის. რამდენად საჭიროა ამ თემას გამოეხმაურები? ანუ პირველ რიგში ჩვენ ეკონომიკაზე როცა ვისაუბრებთ და მის შეფასებას დავიწყებთ, შევაფასებთ ანუ წინა პერიოდის მაჩვენებლებს, ანუ ეხლა მიმდინარე პერიოდის ასე ვთქვათ ეკონომიკური მაჩვენებლები არ გვაქვს, თუმცა წინა პერიოდის წინა თვის მაჩვენებლები, ეკონომიკური მაჩვენებლები იქნება ეს თუ ინფლაცია ეს მაჩვენებლები მსგავსი ასე ვთქვათ სიდიდეებიდან გამოდივართ და შეგვიძლია რაღაც შევაფასოთ. ამავე დროს გვაქვს პროგნოზები, რომლებიც მომავალ პერიოდში რა მდგომარეობა იქნება ეკონომიკაში, ამის მიხედვით განსაზღვროთ და შევაფასოთ. თუმცა ზოგადად ვიტყვი, სანამ უშუალოდ შეფასებებზე და ანალიზზე გადავიდოდეთ, რომ დღეს ახლა რაღაც მეცნიერული დაკვირვებების და სივრცეებში ბრძნული ასე ვთქვათ სივრცეებში ყურება და ბრძნული დაკვირვებების დრო არ არის. ახლა დრო არის სწრაფად ქმედებებისკენ, ასე ვთქვათ, უნდა იყოს მართული მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა, რომ სწრაფად გაიხსნას ეკონომიკა და ადამიანებმა მიიღონ ასე ვთქვათ ეკონომიკური აქტივობა და მიიღონ ის შემოსავლები, რაც უზრუნველყოფთ მათ ასე ვთქვათ ეკონომიკურ აქტივობაში ჩართვას. ანუ გულისხმობ იმას, რომ დროულად არის ნაბიჯები გადასარტყმელი, ეხა რაღაც ანალიზების, კეთების დრო და ასე ვთქვათ პროგნოზების კეთების დრო არ არის, ეხლა არის სწრაფი ნაბიჯები არის გადასარტყმელი ეკონომიკის სასამუშაოებლად. ანუ ტემპი თქვენთვის ძნელია, ვიდრე ისურვებდით. რასაკვირველია, ანუ აკი დაიწყო გახსნა, ეხა გეტყვით ოპონენტი ვთქვათ ვინმე, არ აქვს მნიშვნელობა. და ასეც არის ხომ, გარკვეული გახსნა არის. გადაწყვეტილებები, რიგი გადაწყვეტილებები, მაგალითად იმავე, ისე ვამბობ, მაგალითად სალონების, სილამაზის სალონების გახსნა უფრო დაჩქარდა, ვიდრე იყო დაგეგმილი თავდაპირველად, თავდაპირველი გეგმით. ეს ექვს, ასე ვთქვათ, ექვს ფაზიანი ეკონომიკის გახსნა ძალიან პირობითია, ანუ რა თქმა უნდა, თავიმიტომ ახლა რაღაც გახსნებმა შემდეგ ახლა გადმოიწია ამ კვირაში, ანუ მომდენო პერიოდში კიდე გადანაცვლება მოხდება და ძალიან პირობითი განსაზღვრება იყო ამ 6 დონიანი ასე ვთქვათ გახსნების შემოთავაზების და ანუ პირველი ის არის, რომ ნელი ტემპით ვიხსნებით, ეს ერთი, და მეორეც ერთი, არათანმიმდევრულად ვიხსნებით, იმიტომ რომ დარგები, რომლებიც ერთმანეთს ავსებენ, ეს დარგები არ იხსნება, ან ერთი დარგი იხსნება და მეორე დარგმა რა დააშავა, მაგალითად თუ სავაჭრო ცენტრები იხსნება, მაშინ სილამაზის სალონებმა პირობითად რა დააშავა, ანუ რა მოთხოვნებს ვერ პასუხობენ, ანუ მსგავსი არათანმიმდევრული მიდგომები. არათანმიმდევრული მიდგომა ის, რომ თუ ჩვენ ახლა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გახსნაზე საერთოდ საუბარიც არ არის, ხო ჯერ? Ну, საუბარი არის, კი, როგორ არა. ხოლმე არ ვიცით ხო დრო. საუბარი ბევრ ამეზეა, თუმცა ანუ კონკრეტული ნაბიჯები არ ჩანს და ანუ თუ ჩვენ ახლა ყველა ეკონომიკის სექტორს გავხსნით, თუ სამუშაო ადგილებს გავხსნით და აი ამ ადგილებზე ადამიანებს მისვლის შესაძლებლობას არ მიცეთ, მაშინ რაღა აზრი აქვს გახსნას, ხო? იმიტომ რომ პრობლემა უჩდება გადაადგილების ადამიანებს და ხა ყველას თავის კერძო ავტომობილი არ ყავს და უძირდებათ მოკლედ გადაადგილების ხარჯები და ანუ მსგავსი მიმართულებით უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ გადადგმული ნაბიჯები, რომ ეს გახსნათ პირველი, რომ სწრაფი ტემპით უნდა მიდიოდეს ეს ერთი და მეორე, რომ ფანმიდერული უნდა იყოს ეს ყოველი გადაწყვეტილება. სწრაფ ტემპს როცა ბრძანებთ, აქ არსებობს არგუმენტები, ანუ რისთვისაც დაიხურა ეს ყველაფერი, ხო, რის გამოც დაიხურა.
და უკავშირდება პანდემიას, რომელსაც გარკვეული ტემპი მაინც შენარჩუნებული აქვს, ყოველ შემთხვევაში რა რიცხვების ჩვენ ვიცით. აგერ თქვათ, ესეც რაღაცეების შეცვლას განაპირობებს ცოტა ხანში, კიდევ ალბათ გარკვეული ხანი, არ ვიცი, იმედი მაქვს, რომ არ გაგრძელდება ასე უსასრულოდ. გულისხმობ იმას, რომ მაგალითად აი საჭირო ხდება, კი, თქვათ, აქ ორ სოფელზე ალაპარაკი და გუშინ ერთი სოფელი, დღეს დილიდან ერთი სოფელი დაიკეტა, კიდევ სრულ იზოლაციაში მოექცა ბოლნისის მუნიციპალიტეტში. დამოკიდებული ვართ აი ამ სურათზე და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციაა, რომ თქვათ, აი გახსნის პროცესში და ეს ბევრ ქვეყანაში დაიწყო, ევროპის ბევრ ქვეყანაში და მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, გახსნის პროცესში საჭიროა, რომ ყოველი რაღაც თქვათ ახალი სფეროს საქმიანობის გახსნის შემდეგ მოხდეს დაკვირვება, რა ეფექტს იქონიებს ეს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე. ეს დაკვირვება საშუალოდ აღებულია დაკვირვების დროს ორი კვირა. ასე რომ რაღაცა ტემპი მთლად გადაწყვეტილებებზე და ნებაზე მგონი არ არის. მესმის თქვენ არ ბრძანდებით ჯანდაცვის ექსპერტი და თქვენი კატეგორიებით ლაპარაკობთ. ანუ რა საქმეა, პირველ რიგში საუბრობ იმაზე, რომ ეხა სტრაფი, რაც უფრო სტრაფი ტემპებით ტესტირებებიც არ ხდება, ხო, ეხა შეიძლება ასე ვთქვათ, ტესტირებები დაიწყოს და გამოვლინდეს ძალიან ბევრი შემთხვევა და შემდეგ ისევ ჩაიკეტოს ეკონომიკა. ანუ ეს ციკლი შეიძლება რაღაც დაუსრულებლად გაგრძელდეს, ხო? ანუ ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ პირველი რომ მოახერხოს ადამიანებმა ჩვენმა ეკონომიკამ თანაც ცხოვრება ამ ვირუსთან ერთად. ანუ დღეს უკვე ის რომ რაღაც ჩავკეტეთ და ამან გვიშველა, ეს აღარ მოქმედებს უკვე. ეხლა მთავარი არის პრინციპი გადასვლა არის იმას, რომ იყოს სოციალური დისტანცია და სანიტარო-ჰიგიენური პირობების მაქსიმალური დაცვა. ეხლა უკვე ეს ვირუსი ასე თქვა გავრცელებულია და ახლაც უფრო ასე ვთქვათ, ამ ტესტირებას, კაც ტესტირებას ჩავატარებ და გამოვავლენთ, მერე გვექნება იმის საფუძველი, რომ ეკონომიკა კიდე ერთხელ ჩავკეტოთ და კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაზე მძიმე შედეგებს გამოიგებს, ვიდრე ეს თვითონ პანდემიის შედეგები. თვითონ პანდემიის ასე ვთქვათ შეფასება ზედმეტად ასე ვთქვათ გაბუქებულია, იმიტომ რომ ახალ შემთხვევაში ჩვენ გვესმის აბსოლუტური მაჩვენებლებში მთელი რიგი ქვეყნების ასე ვთქვათ მაჩვენებლების ანალიზი და ეს არ არის შესადარის, როცა რამდენიმე ათასიან შემთხვევებში არის საუბარი, იტალია იქნება, ჩინეთი თუ ესპანეთი, მოსახლეობა დიდია, შესაბამისად შეფარდებით მაჩვენებლებზე უნდა ვისაუბროთ და პროცენტული წილი, მოსახლეობის რა პროცენტული წილი არის ავადობა და ასე ვთქვათ ის შედეგები, რა შედეგებით მოიტანა ამ ვირუსმა და შეფარდებით მაჩვენებლებზე თუ გადავარ ძალიან ასე ვთქვათ დაბალ ნიშნულზე და სხვა დაავადებები, რაღაც სეზონური გრიპები თუ სხვა მაჩვენებლები უფრო წინ უსწრებს ვიდრე ეს დაავადება და აქედან გამომდინარე პირველ ის რომ გაბუქებულია, ანუ ზედმეტად ასე ვთქვათ დაუპანიკდით, მეტი პანიკა შემოვიდა მოსახლეობაში და ეხლა ამ პანიკით მე სარგებლობ და როდის ჩავკეტავთ ეკონომიკა და როდის გავხსნით, თავრობაზეა დამოკიდებული და უნდა გვეცნოდეს, რომ რაც უფრო დიდხანს იქნება ჩაკეტილი ეკონომიკა ადამიანებს ჩვენ უკრძალავთ, ანუ არ ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ მიიღონ შემოსავლები და სავარი უკვე გავრცელებული ეს ვირუსი, ვირუსი არსებობს და ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ამ ვირუსთან ერთად ისე ვიცხოვროთ, რომ მინიმალური დანაკარგები და მინიმალური ზარალი მივიღოთ. და ეს მინიმალიზაცია ნიშნავს უკვე იმას, რომ სოციალური დისტანცია მაქსიმალურად შევინარჩუნოთ სამუშაო ადგილებზე თუ პირად ცხოვრებაში და დავიცვათ ეს სანიტარო ჰიგიენური ნორმები. ჩვენ უკვე გამოკეტილი ვეღარ ვიქნებით უბრალოდ. ანუ თქვენასაც ამბობთ, ხო, ეპიციტუაციის და მიუხედავად ეკონომიკა უნდა გაიხსნას მაქსიმალურად სწრაფად. ეს არის თქვენი პოზიცია. აი, იმიტომ რომ მეტი იმის იქით აღარ შეიძლება, ანუ ამას ამბობთ. იმიტომ რომ ახლა არც მე ვარ ჯანდაცვის სპეციალისტი, არც თქვენ და ამიტომ მაგსფეროში დისკუსიაში, ანუ არც შემოვდივარ, უბრალოდ თქვენი შეხედულებები გაქვთ. იგივე ტესტირების საკითხი, ესეთი მარტივი მთლად არ არის, არც და ასე თქვა სტრატეგია ტესტირების და არც საშუალება ამისი და სხვადასხვა ტესტებია და ასე შემდეგ. ამიტომ აღარ შემოვდივარ მაგაში. ხო, ტესტირების საკითხში საერთოდ არ შევდივარ, პოლემიკა. ახსენეთ უბრალოდ, ხო, რომ ტესტირებაზე, არა, ხარისხზე და ანუ გამოვლენის კომარობაზე იმიტომ საუბრობ, რომ ეს ტესტირება რაც უფრო ასე ვთქვათ ჩატარდება მეტ ადამიანზე, ანუ ჯერ ჩვენ
რეალური მდგომარეობა არ ვიცით, ხო, ეპიდემიოლოგიის ქვეყანაში, იმიტომ რომ ტესტირება არ ჩატარებულა იმ რაოდენობის, რა რაოდენობაზე ხო, უნდა სამიზნე ჩატარებულიყო. ჯგუფებზეა ხო. ძირით. კი, ასეთი ანუ რაც ტაქტიკაა. უფრო ანუ ასე ვთქვათ, აგრესიული ტესტირება ჩატარდება, მით უფრო მეტი შედეგი იქნება და მით უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება, რომ ეკონომიკა ჩაუკეტოთ. ხო, რომ ანუ ეს იყოს გამოყენებული არგუმენტად, გავიკეთე. არგუმენტად, ანუ სადაც აგვისტოში ჩაუკეტოთ, მე გავიხსნათ, სექტემბერში ჩაუკეტოთ, ანუ ესეც არ ვიცით ეს ვის მდგომარეობა ინტერესში და გონიათ ეს რატომ უნდა იყოს მე ვთქვათ მიდრეკილი ვინმე ჩაკეტვისკენ? ანუ მოგეთ კონტროლი ეკონომიკაზე, ნუ ეს ამ ასე ვთქვათ თუნებას ამ ვერა ნებებზე ლაპარაკობთ, გასაგებია. ხო, ვერა კეთილი. ვიცით, ან შეფთარობაზე არ ვსაუბრობ, ან საერთოდ ზოგადად მესმის მთელი მსოფლიოს მთავრობები ამ თუნებას ვერ აუდიან სხვადასხვა მიზეზების და გამო. მათ შორის ის რომ დაბალი მაჩვენებელი ჰქონდეთ. მაგრამ ანუ ვსაუბრობ იმაზე რომ ახლა შეიძლება მსმენელმა იფიქროს რომ აბა გავრცელდება ვირუსი და რა ვქნათ. ანუ ორი ვარიანტი გვაქვს. კი ბატონო, მაშინ გავსვლეთ სახლში, ანუ ეფექტურია, გასაგებია, მაგრამ მაშინ შემოსავლე უნდა მიიღოს ადამიანმა, ხო? მაშინ ვიღაცამ უნდა დაარიგოს ეს ფული და ეს ფულის დარიგება, ანუ ციდან არ ცვივა, ამაზე შევთანხმდით, რომ ეს ფული არ ცვივა ციდან და ეს ფული მოდის ბიუჯეტიდან. ბიუჯეტს ავსებს კერძო სექტორი, ბიზნესი. ბიზნესს თუ ჩვენ ჩავკეტავთ, შესაძლოა და აღარ გვექნება ბიუჯეტი. არ ვერ დავეხმაროთ პირველ რიგში დაარტყავთ ეს კერძო სექტორს, მერე უკვე გადავა სახელმწიფო სექტორზე, გადავა უკვე იმ სოციალურ ჯგუფებზე, რომელსაც ამ ბიუჯეტით ვეხმარებით და ფული აღარ გვექნება და ვეღარ დავეხმაროთ ამ ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობდნენ და დაკარგეს სამუშაო, ესეთი და ის, ვინც სოციალურად დამოკიდებული იყო სახელმწიფოზე. ანუ ამათაც ვეღარ დავეხმარებით. უბრალოდ გასაგებია, ეს ყველაფერი ერთ წრეზეა. ანუ პრობლემა თორემ აი პირობითად უკაცრავად თუ ვიღაცას გამოჩნდება ესეთი რაღაც მექანიზმი რომ ყველას დაგვირგებს და პირობითად რაღაც 200-200 დოლარს თუ 500-500 ლარს პირობითად საუბრობ და გვეტყვის რომ აი დარჩით სახლში, კი ბატონო, დარჩებით სახლში, არავინ არ გავალ, ხო? ონლაინ ხო, მაგრამ ციდან ჩამოცვენილი ციდან იქ სხვა ციდან რო ფულის ცვენა დაიწყოს, იქ სხვა პრობლემა იქნება კიდევ, ფასი დაკარგავს ეკონომიკის ამუშავების გარეშე, ეს ფული ვის რა სჭირდება. მოკლედ მესმის ერთ ლარი რომ დააკაცოთ, ანუ ლარი რომ დაარიგოს, ანუ ზედმეტი ფული დამოჭეს, ხო, მაგრამ ამიტომ დოლარი რომ შემოიტანს, დოლარს ხო აღარ მოჭიან, ამიტომ ვიღაცამ რომ დოლარი შემოიტანს და დაგვირიგოს, აი კეთილი აბსტრაქტულ სიტუაციას განვიხილავ. ამ შემთხვევაში კი ბატონო, აი ვიღებ შემოსავლს, მაგრამ ეს ფულიც არ ჩანს შემოსავლების გარეშე ადამიანები და ეხლა ადამიანები ფიზიკური გადარჩენა უწევთ დღეს. ფიზიკური გადარჩენა. კარგი, დიახ, რა, დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ირაკლი მაკალათი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს და მსმენელი ყოს პირველი ხაზზე. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. თქვენ გისმენთ ეთერში ხართ. ალო. გამარჯობათ, ბატონო ირაკლი. მე ხა ცოტა სახელმწიფო ეკონომიკური სტრატეგიის თვალსაზრისით მინდა გკითხოთ, რა მდგომარეობაშია გასაცავი, რომლის აშენების პირობითაც სახელმწიფომ ასეულობით მილიონი აიღო ვალად საერთაშორისო ბანკები, ან საწაიღეს საპენსიო ფონდი, რომლის საქმე ბიზნესში დააბანდეს ამ ბანკში, რომ ხელისხლება არ შეიძლება. იქნებ ამ კრიზისის პირობებში სახელმწიფო შეეძინა მაღალტექნოლოგიური ნავთობ გადასამუშავებელი ქარხანა, თუნდაც სანახევრო ბიზნესთან ერთად პორტები გვაქვს, მოგეხსენებათ ბელორუსია, რომელმაც საკუთარი პორტიც არ აქვს, შეიძლება მაღალტექნოლოგიური ნავთობგადასამუშავებელი ქარხანა, რომელიც მეცაწოს გამოიმუშავებს ვიდრე რუსული ნავთობგადასამუშავებელი ქარხნები და ამის ხარჯზე აფინანსებს ბიუჯეტს. ამჟამად ამერიკული ნავთობი შეიძლება ლიტვის პორტიდან თითქმის უფასოდ, ეს ყველაზე ჭკვიანური დაბანდება იქნებოდა და წაუგებელი. აი თურქეთს ყავს, გაყავს ახლა დარდანელ ბოსფორის პარალელური ნავთობ ტანკერების გამტარი არხი. თუ მართლა აზერბაიჯანული ნავთი ან ყაზახეთის ნავთმა რაღაც შემთხვევაში ჩვენამდე ვერ უახდიან შეგვიწყვიტა. ნავთობის მეტოლობა მარტო ბენზინი არ არის. ნავთობქიმიის განვითარება შეგვეძლო, იგივე პირბადეების წარმოება, იმიტომ არ შეგვიძლია რომ არ აგვაქვს სპანდ ბონდი, რომელიც ნავთობქიმიის პროდუქტია. ჩინეთმა გააავსო ფაქტიურად უფასოდ მთელი თავისი ნავთობსათავები ახლა რუსული ნავთობით. აი ამაზე რა თქვით? გმადლობთ. 2988327-ია ჩვენ ტელეფონის ნომერი. ბატონო ირაკლი, გისმენთ. ხო, პრინციპში ძალიან ამომწურავად ისაუბრა ჩვენოსნელმა და არა მარტო ნავთობ პროდუქტების მიმართულებით, ნუ კონკრეტიკაში ვერ შევავდა, ანუ დეტალებში ამ საკითხის ნამდვილად ვერ შევავდა, არ ვიცი, უბრალოდ ერთი რაც უნდა ვთქვა, რომ
გარდა იმისა, რომ ანუ ეკონომიკაზე ვსაუბრობ და მეორე არის სახელმწიფოს მიდგომები, ხარჯვის მიდგომები. ანუ გულისხმობ იმას, რომ ის დახმარებებიც, რაც გაიცა, შესაძლებელი იყო უფრო მეტი დახმარება გაცემულიყო და უფრო მეტად მობილიზებულიყო ეს თანხები. და ეს თანხები არ მიმართულიყო სხვადასხვა რაღაცა პროექტებში, რომლებმაც შეიძლება კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა გამოიწვია. აი იგივე გულისხმობ მოსახლეობის რაღაცა კეთილდღეობის მიზნისთვის შეიმუშავეს ის, რომ ცხრა პროდუქტის დასუბსიდირება მოხდა, რომ ფასები არ გაზრდელიყო და რეალურად გამოვიდა ისე, რომ ამ პროდუქტებზე 15 მილიონი გამოიყო ბიუჯეტი და რეალურად აღმოჩნდა ისე, რომ ამ პროდუქტებზე ფასები გაიზარდა. ანუ კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, ზუსტები უფრო მეტი ქონდა ამ პროდუქტებს, ვიდრე წინა პერიოდებში. სუბსიდირებასაც აბრალებთ? ბატონო? ფასების ზრდას და სუბსიდირებასაც აბრალებთ? ანუ ის, ასე ვთქვათ, ანუ პირველ ის, რომ არანაირი ლოგიკით არ უნდა გაზრდილიყო პროდუქტებზე ფასები, იქიდან გამომდინარე, რომ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ინდექსები, ფაუს ინდექსები, რაც ქნა შემოთავაზებული ანალოგიურ პროდუქტებზე, ეს ინდექსების კლება მიდიოდა და პირიქით ამ თურქეთის პროდუქტების ფასების კლება მიდიოდა, მსოფლიო ტენდენცია იყო. მაგრამ ჩვენი მდენი მოახერხეთ, რომ ეკონომიკა ჩავკეტეთ, ჩვენი პროდუქტების, ასე ვთქვათ, გადაადგილებები შევზღუდეთ და იმდენი მოახერხეთ, რომ ეს პროდუქტები გავზარდეთ. ანუ ის, რომ ეს 15 მილიონი მიმართული იყო იქით, რომ აი ფასების სტაბილურობა მოხდება და ამ ძირითად პროდუქტებზე ხალხო ფასები არ გაგეზდება, თო რეალურად გამოვიდა ეს, რომ გაიზარდა ფასები და ის 15 მილიონის თუ 10 მილიონის რაც არის ბიუჯეტი, ეს ფულიც გამოვიდა, რომ წყალშია გადაყრილი, ხო? მე ცოტა თავიდანვე მართალი გიხარ, არ მესმის ეგეთი, როგორ მუშაობს ეგრე ფასების დაზღვევა, იმიტომ რომ შენ შეიძლება, არ ვიცი, ვის უნდა შემომტანს შეიძლება, ვთქვათ, რაღაც დაუსუბსიდირო ის სხვაობა, მაგრამ შემდეგ ის უკვე საცალო ქსელში რომ იყიდება, იქ რანაირად უნდა გააკონტროლო, წარმოდგენა არ მქონდა თავიდანვე, მართალი რომ გითხრათ, და დასტურდება და მსმენელსაც უთქვამ შენთვის და სტუმარსაც, რომ გაძვირდა ფასები იმ მათ შორის იმ პროდუქტებზეც, რომლებიც სიაში იყო. ანუ ირაკლი, მსმენელი გყავს კიდევ ხაზზე, მოусმინო, დილამშვიდობის, გისმენთ. აი დილამშვიდობის, მოგესალმებით. გამარჯობა. მივესალმები თქვენ სტუმარს. ეხლა რაშია საქმე? მე უკვე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ვინაიდან უკვე დაიწყო ბოლნისიდან აი ეს გავრცელება, იქ 15 არის უკვე, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გაიხსნება. ამაში უკვე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ივანიშვილს აწყობს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გაიხსნას, იმიტომ რომ აქ უკვე იმისანა სიტუაციაა, რომ უკვე დაიწყება ხალხის გამოსვლა. ეს ჩაკეტილი ხალხი განიცდის სტრესს, ვერ დადიან, ვერც სალონში დადიან, ვერც ექიმთან ვერ მიდიან, ნორმალურად ვერც ბაზარში ვერ მიდიან და უკვე ძალიან ძიმე სიტუაცია არის. განსაკუთრებით თბილისში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი ქალაქი და ამიტომ მათ დღეს აწყობთ, რომ ხალხი არ გავიდეს, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით რა ხდება საერთაშორისო ამბებზე, აი ამ პოლიტიკურ ამბებზე. ამიტომ არ აწყობს სახელმწიფო საზოგადოებრივი ტრანსპორტის გახსნა, თორე აქამდე უნდა გახსნილიყო. რატომ არ აწყობს და ცოტა ვერ გავიგებ? იმიტომ არ აწყობს, რომ დაიწყება მიტინგებიო, იმიტომ რომ აი ამ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ხომ ხედავთ? აა, გასაგები, ამის შესაძლებლად დასაფიქროთ მონაწილეობას, იმიტომ რომ პოლიტპატიმრები არ არის განთავისუფლებული მთელი ევროპა და მთელი ამერიკის სენატი და ეს მოუწოდებს, რომ რა თქმა უნდა 8 მარტის შეთანხმება რომ შესრულდეს და ამიტომ ყველანაირად ცდილობენ მაგას პირიქით, რომ ეს გავრცელება რაც უფრო მეტი იქნება, უფრო დიდხან ჩაკეტავენ ხალხს და უფრო დიდხან იმასნიან და ამიტომ ხალხი უკვე ინდონეზია მისული, რომ უკვე მე მგონი თუ კიდე გაგრძელდა ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ ამოქმედა, მე მგონი უკვე ფეხი დაიწყება გასვლა და უკვე იქნება მიტინგები და არც იმას მოერიდებიან, აი 3000-იანი ჯარიმა იქნება თუ რა იქნება და უკვე მოხდება ნამდვილად სოციალური აფეთქება, იმიტომ რომ ახლა დღესდღეობით რაც ის პროდუქცია გამოაცხადებს ცხრა პროდუქციაზე ყველაფერზე ფასები გაძვირებულია, ამიტომ ხალხმა რო იაროს ბაზარში
ყველანაირად აწყობთ, იმიტომ რომ იქ შედარებით შეიძლება იაფად შეიძინონ და აი ამას ჩაკეტავენ ესენი და მოხდება უკვე სოციალური აფეთქება. გავიგე, რასაც გულისხმობ. ეკონომიკაც რა თქმა უნდა, თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ იმუშავებს, ეკონომიკა პირიქით უკან და უკანცალა უკვე ჩვენ ნახევარ პროცენტზე ავა უკვე ეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის 298-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო ირაკლი, ვუპასუხოთ მსმენელს და შემდეგ კიდევ ერთი კომენტარია იმასაც გაგაცნობთ და მასაც გამომეხმაუროთ ჩვენს მაყურებელს. საზოგადოებრივ ტრანსპორტზე იმასაც გავაკეთებ, ასე ვთქვათ, აქცენტი იმასაც უნდა გავაკეთოთ, რომ არა მარტო პანდემიის შემთხვევაში ზოგადად ესეთი მდგომარეობა რაც გქონდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში ადამიანები ჩახუტებულები მგზავრობენ A პუნქტიდან B პუნქტამდე. ეს არა პანდემიის და ჩვეულებრივი რეჟიმის მდგომარეობაშიც არ არის ჰიგიენური, რომ ესეთ მდგომარეობაში ადამიანები ასე ვთქვათ მგზავრობდნენ არა მხოლოდ ეპიდემიის დროს და ანუ ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის გაუმართავი და მოუწესრიგებელი და ეს სისტემა არ არის ასე ვთქვათ გამართული და მეორეც ის რომ ანუ რა პრობლემა იქნებოდა რომ თქვათ გადაადგილდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი გახსნილიყო და ადამიანები ეს დიდი რაოდენობით კი არ გადაადგილებულიყვნენ არამედ რაც ყოველი მეორე ანუ რიგითობა დაეცვათ ჯდომის წესების და ანუ უფრო ნაკლები ადამიანის განთავსება მოხდარიყო საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ესეც ასეც უნდა იყოს თუ გაიხსნა დიდი ალბათობით. ხო, ესეც უნდა იყოს და ესეც იქნება ალბათ როცა გაიხსნება და რატომ ეხლა არ კეთდება, ანუ ეს ძალიან ასე ვთქვათ ბუნდოვანია და ну საერთოდ კომენდანტის საათი რატო გვინარჩუნდება ეს ღამე არ გასვლა ეს კიდე ცალკე-ცალკე გამოიხსნეს ესეც. ამის ეკონომიკის სამინისტროს უნდა მოიკითხოთ რა შეიძლება ახლა ამ პერიოდში ეს კომენდანტის საათის ნაწილი აგვეხსნეს რომ უკავშირდება იმას რომ ადამიანები ეს აფერხებს ადამიანებს ერთმანეთას სტუმრობისგანო და ესეთ შეკრებებისგან რაშიც ახლა თლად ასე ნუ მოვედავებით არის ლოგიკა თუმცა ძალიან რთულია მართლაც და ბევრს ირთულეს ქნის და ასევე აი ეს დატოვება ავტომანქანაში სუბუქ ავტომანქანაში თქვა სამ პირზე მეტი რომ არ უნდა იჯდეს ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ოჯახებს გადაადგილებისთვის მეც პირადად თქვა ორჯერ მიწევს ორი რეისის გაკეთება რომ მიწყვიან. ეს მაგრამ არის ადამიანები, ვისაც თქვა ან მანქანა არ ყავს, ან თქვა ამდენი ხარჯის გაწევა არ შეუძლია ამ ეტაპზე შემოსავალი შეუმცირდან საერთოდ არ აქვს. მოკლედ ძალიან ძიმე სურათია. იქ მსმენელმა დაასრულა თავის საუბარი იმით რომ რაღაც ზღრამდე და მეც მაქვს ეს კითხვა. ხა მან პოლიტიკური მითი განსაზღვრა და გაშეაფასა და გასაგებია, რასაც გულისხმობდა და საიდანაც მოდიოდა. მარტო არ არის ის ამაში, ამგვარ პოზიციაში. უბრალოდ მან თქვა ასეთი რამ და მე მაქვს ეს კითხვა, სადამდე შეიძლება მოითმინოს მოსახლეობამ. ანუ აბსოლუტურად აი ეკონომიკური თვალსაზრისით გეკითხებით. ასეთ ვითარებაში, ხა თავიდან ბუნებრივია ყოველას მეტი შიში ქონდა, შემდეგ ადამიანი ყოველ ვითარებას და ყოველ საფრთხეს და ყოველ გამოწვევას ეგუება, როცა კიდევ უფრო დიდი საფრთხე დგება მის წინაშე და აბსოლუტურად ესეთი თვალსაჩინო. ხო, რასაკვირველია, პირველი ის რომ როცა გამოსვლები ხდება ხოლმე ძირითადად ეროვნული ნიშნით და ეროვნული მოტივებით ხდება, რაც პატრიოტული ნიშნით ხდება გამოსვლები და სოციალური გამოსვლები ჩვენ არ გქონია და ყველაზე მძიმე არ ქონია, კი, მართალია. ყველაზე მძიმე ანუ ყველაზე გვიან სოციალური აფეთქება ხდება ხოლმე ყველაზე გვიან ეს გვაქვს და ყველაზე გვიან რაც იწყება ყველაზე უფრო მძიმე შედეგები და დამანგრეველი შედეგები მას მოაქვს, იმიტომ რომ სოციალური აფეთქება და სოციალური გამოსვლა თუ დაიწყო იმის გაჩერება ძალიან ძნელი იქნება და ამიტომ თავიდანვე უნდა ისრუნონ ხო ამ მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. კომენდანტ და იმას შევეხები ორი სიტყვით, იმიტომ რომ ადამიანები რო არესტუმრონ ახლა ერთმანეთს და ადამიანების პასუხისგებ პირველ რიგში ანუ სოციალური დისტანცირება და ადამიანების პასუხისგებლობა არის აქ თავარი და გადამწყვეტი და არა რაღაცა სახელმწიფო რეგულაციები, იმიტომ რომ ის ადამიანები მაინც სადღაც ერთმანეთს მაინც შეხვდებიან და თუ გადასადები ვირუსია გადაზდებენ ერთმანეთს და სამაგეოდ ვაზარალებთ, მკვეთრად ვაზარალებთ ეკონომიკას ის რომ საღამო ასე თქვა
განახევრებულია ეკონომიკური აქტივობა ის რომ არის რაღაც ონლაინ შეკვეთები როცა არის და რომ მსგავსი ასე თქვა საღამისო ობიექტები ამათ მუშაობა საერთოდ განულებულია ხო ღამის პერიოდში შესაძლოა ეკონომიკური მდგომარეობა ამ ხრ ძალიან ძიმეთ არის ისე მე არ ვიცი რა ნაწილია მოსახლეობის ვინც რომ იტყვიან, ვისაც ხელი მიუწვდება აი ამ ტიპის მომსახურებებზე, როგორც არის ონლაინ ვაჭრობა, იქნება ეს თქვათ სურსათის გამოწერა, თქვათ თუ სხვა საგნების. არ ვიცი, განა ამდენი ადამიანისთვის არის ეს მნიშვნელოვანი. თვითონ ამ კომპანიებისთვის და ბიზნესებისთვის გეთახმებით, კი, არის ნამდვილად და მასში დასაქმებული პირებისთვის. ხო, რასაკვირველია, ეს შეიძლება ადამიანებისთვის დიდი დისკომფორტი არ იყოს, რომ აი თღაცა 10 საათზე ვერ გამოიძახებს რაც პროდუქტს, მაგრამ ბიზნესებსაც აღარ როცა შეიძლება დასაკმობლები და მე ეს სოციალურ ფონზე აისახება, აი ამ კუთხით თუ გასაკეთებს. ანუ ირაკლი, ხო. ამ ერთსაც დავამატებ, რომ ეს თითი ასე ვთქვათ მიდგომაც იყო, რომ აი კრიმინალური მდგომარეობა, რომ ასე ვთქვათ კარგად გააკონტროლდეს იმისთვისაც არის ეს კომენდანტის საათი, მაგრამ პირიქით რაც უფრო გახსნილი არის ღამის ცხოვრება, ასე ვთქვათ მოძრაობა ადამიანების და მეტი ადამიანი არის ქალაქში, მეტი კონტროლი არის და მეტი ასე ვთქვათ ნაკლები შესაძლებლობა რომ მოხდეს კრიმინალური მდგომარეობა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ადამიანები მოძრაობენ და აი ამ მოძრაობაში ნაკლებია იმის რისკი რომ კრიმინალი მოხდეს, ხო? ანუ ესეც გვიცავს ასე ვთქვათ ის რომ ალბათ მეორე მხრივ არავინ რომ არ მოძრაობს და მარტო კრიმინალი გადაადგილდება, უფრო ხუმრობ რა თქმა უნდა, ადვილი შეთქვას დავასახელებ რომ კრიმინალები როგორ მოიწინ ახაც ერთ-ერთ შემთხვევაში. ბანო ირაკლი, გწერს მაყურებელი სახელმწიფოს მხრიდან ასეთი დიდი ფსონის დადება ტურიზმზე ან სოფლის მეურნეობაზე ხომ არ გეჩვენება დისკრიმინაციულად სხვა ბიზნესების მიმართ? თუ არა, რატომ? თუ კი, მაშინ როგორ ჯობდა მოქცეულიყო სახელმწიფო? გვეკითხება ჩვენი მაყურებელი. დიდი მადლობა მას, რომ მოგწერა. ხო, Facebook-ზე შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ კომენტარებით სხვებსაც, თუ კი სურვილი გაქვთ, გისმენთ. ტურიზმზე გაკეთებული აქცენტები ეს უფრო პოპულისტურია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რაღაც ბოლო პერიოდში, ნუ 2019 წელი სარეკორდო მაჩვენებელი ქონდა ტურისტების, ასე ვთქვათ, ვიზიტების და ასე მიღებული შემოსავლების მხრივ, განსაკუთრებით ასე ვთქვათ, დიდი პოპულარობა მოიტანა ეკონომიკაში ტურიზმის როლმა და აქედან გამომდინარე პოპულისტურია ის გადაწყვეტილება, რომ რაღაცა ტურიზმის დარგს უნდა დავეხმაროთ და ეს დარგმა წამოწეცი. რა თქმა უნდა, წინწამოსაწევი და ყველა დარგი მნიშვნელოვანია. ასევე ხშირად გვესმის უკვე სოფლის მეურნეობას უნდა მივიხედოთ, განვავითაროთ, რაღაცა პროგრამები შევიმუშაოთ. ანუ რომელი სახელმწიფო დახმარებაზეა საუბარი სოფლის მეურნეობის მხრივ, როცა სახელმწიფო საკუთრებაში ხშირად ქვეს ეთერში გვითხოვს, რომ რაღაცა 60%-ამდე ჯერ კიდევ სახნავს ეს მიწების არის სახელმწიფო საკუთრებაში და აი ამ პირობებში რა სუბსიდირებაზე რა და რა სახელმწიფო მხარდაჭერა და რა სახელმწიფო ზრუნვაზე უნდა ვისაუბროთ სოფლის მეურნეობაზე, როცა ესეთი მდგომარეობა გვაქვს და რა შეიძლება ხართ ტურიზმი აუცილებელია ხო სოფლის მეურნეობაზე აქ დავამატებ თუ შეიძლება მთავრობის ინიციატივით რაღაც ახალი ეტაპი დაიწყო კიდევ რეგისტრაციის მიწების და ლაპარაკი იმაზე რომ თითქოს 3 წელიწადში ეს ყველაფერი სრულად უნდა დარეგისტრირდეს სისტემურ რეგისტრაციაზე ამჯერად ლაპარაკი სისტემურზე რომელიც 2016-ში რომ დაიწყო პროცესი ხელ ესე ვთქვათ პროგრამამ რეგისტრაციის სასოფლო სამეურნეო მიწების მაშინ ეს სისტემური იყო უფრო საპილოტე ნაწილი ახლა კი როგორც ჩანს მთლიანად აპირებენ რომ ამ გზით მიხედონ, არ ვიცი რა რით დასრულდება და რა იქნება, გარკვეული ხარჯები არის გაწეული, მილიონებია დახარჯული სერვისების გადახდაზე. ასე ვთქვათ, აზომვებს უკავშირდებოდა და ასე შემდეგ და მაინც გარკვეული ნაწილი დარეგისტრირდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ესეთი სურათი გვაქვს. დიახ, გისმენთ ბოდიში და მსმენელიც გველოდება. ხო, ნუ ძიმებ რა არ გვაქვს ასე ვთქვათ დადებითი მდგომარეობა აი ამ სოფლის მეურნეობის და სტრაფიტებებით ვარ წასასვლა და ზოგადად რომელიმე დარგზე სახელმწიფო კი არა ზრუნავდეს რომ მოდი ეს დარგი განვავითაროთ და მოდი მოცვის ასე ვთქვათ ბიზნესი არის დღეს პრიორიტეტი საქართველოს ეკონომიკისა მსგავსი მდგომარეობა არ უნდა ქონდეს მთავარი რაც არის და სახელმწიფო რაც უნდა გააკეთოს ეკონომიკაში არის მთავარი რომ ხელი არ შეუშავოს ხელი შეუწყოს აიცა მიდის უკვე საკითხი იმაზე რომ
ხელი შეუწყო და დაвихმაროთ ეკონომიკას, ის უკვე ფასდება ყველაფერი, ყველაფერს აფუჭებს. ანუ თავის ჩარევები, კეთილი მიზნებით ჩარევებით აფუჭებს ეკონომიკას და თავარ ეკონომიკა რაც გვინდა, არ უნდა ჩავერიოთ ეკონომიკაში და ამ ეს დარგებმა დარგებს უნდა მივიცეთ შესაძლებლობა რომ განვითარდეს და ამ შესაძლებლობას სამწუხაროდ არ ვაძლევთ რაღაც ხელოვნური ჩარევებით და დახმარებებით, რომლებიც მეორე უკვე უფრო შეგეძლებს იღებენ ვიდრე არსებული მდგომარეობა. ანუ ერეკლე, ვიდრე სვენელს შემოვიყვან, მინდა განახლებული სტატისტიკა გამოვაცხადო. 4-ით მოიმატა დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა, 671-ია ახლა. ამ დროისთვის საქართველოში აღრიცხული დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა, მოიმატა გამოჯანმრთელებულთა რაოდენობამ, ანუ 671-დან 10-ით მოიმატა გამოჯანმრთელებულებმა, 393 არის გამოჯანმრთელებული. გუშინდელი ჩვენი ეთერის შემდეგ გაახდა ცნობილი, ალბათ ნაწილმა თქვენგანმა იცის და დასაწყისში არ გამოვაცხადე, კიდევ ერთი გარდაცვალების შემთხვევის თაობაზე, 12 არის გარდაცვლილი ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსით აღრიცხული, ასე გახლავთ. დიდი მადლობა და სვენელს შემოვიყვან, დილა მშვიდობის, გისმენთ. მდობის გამშვიდობის თავადაზნაურობა. საინტერესო არის ეს გადაცემა, ეს საკითხი. იცით რა, მაინტერესებს ესეთი საკითხები. არ ვთქვათ, მთელი ეს წლებია მიმდინარეობს ხო რაღაც გაფორმება მიწების, ასე ვთქვათ, როგორ ქვია, რეგისტრაცია. ხო და არ ურეგისტრირებენ ისეთ ხალხს, ვინც როგორც ესენი ამბობენ და ესენი და რუსები ამბობენ ერთად, ხო? არის საზღვისპირა იმაში აქვთ ნაკვეთები. იმათ არ ურეგისტრირებენ, იცით თქვენ, ხო? ეს ჩირად გადაცემაც იყო ტელევიზიაში თამაზი. ხო, აი ახლა როგორ იქნება ეგ? და საერთოდ რა შეთანხმება ამასთან დაკავშირებით, რამდენი არის ეს საზღვისპირა ტერიტორია, რომ უბრალოდ რეგისტრი იყოს, აი შევიდეთ რუკაზე და ნახოთ სად ვერ დავირეგისტრირებთ მიწებს. აი ეს მაინტერესებს და შემდეგ კიდე ვიცით, აი მეფრინველეობაში ვიცი რომ რაღაცა დღგ თუ რა ქვია, მოკეთ ყველაზე დიდი დღგ არის აი მეფრინველეობაზე, ანუ ქათმის იმასე რა ქვია და ანუ შემოტანილს კიდევ იმპორტირებულს არაფერი არ ეწერება, ანუ ის უფრო იაფი უჯდება ადამიანს და უფრო იმას ყიდულობს. აი ამ ასეთ რამეებს თუ გააუქმებენ, იმიტომ რომ ჩვენს სასოფლო სამეურნეო ნაწარმს ადევს რაღაცა ისა და შემოტანილს არ ადევს და ეს როგორ ხდება რა, არ შეიძლება რომ არ ჩვენსაც არ ედოს. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. მიწის რეგისტრაციის ნაწილს რაც შეეხება, იქნებ თქვათ სხვა რესპონდენტისთვის გადავდოთ, რადგან ბატონო ირაკლი არ ვიცი, გაქვთ რაიმე მეტი ინფორმაცია ამ პროცესზე? ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოჭა ჩვენმა მსმენელმა. საკითხი ძალიან, კი, გეთანხმებით. გასულწირა, ასე ვთქვათ, მიწების დარეგისტრირება, რაც არის მნიშვნელოვანი და არა მარტო რაღაც ეკონომიკური მარტოობა, არამედ ჩვენი თავისუფლების და საზღვრების დაცვის კიდევ უფრო მეტად. იმიტომ რომ ერთ ძალიან მარტივ მაგალითს ვიტყვი, რამდენიმე წლის წინ აზერბაიჯანმა გადმოცია საზღვარი და გააშუქა ერთ-ერთმა ტელეკომპანიამ და იქ ახალგაზრდა ბიჭი გამოსული იყო და ეს საუბრობს რომ ესენიო, ესე იგი ამ საზღვარს წევენ ჩემს ტერიტორიაზე, ჩემს მიწის ტერიტორიაზე, მაგრამ ეს ასე ვთქვათ, მიწის ნაკვეთი მე დარეგისტრირებული არ მაქვსო, საბუთი არ მიჭირავს ეს ჩემი კერძო საკუთრებაო, ვერც დავობო, ვერც ესად ვერ უჩივლიო, ვერ უჩივლებ რომ ასე ვთქვათ, ჩემს კერძო საკუთრება დაარღვიესო და არის ასეთ მდგომარეობაში და არის სახელმწიფოს ასე ვთქვათ შემკვრე და სახელმწიფოს ანაბარაბა, სახელმწიფო რას გადაწყვეტს და როგორ დაეხმარება და რაც უფრო მეტი ასეთი ტერიტორია იქნება დარეგისტრირებული და ჩვენ მოქალაქეებზე გადასული, ანუ მეტი კერძო საკუთრება იქნება სამართლებრივად ეს მიწები ჩვენი იქნება და ჩვენ მეტი შესაძლებლობა გვექნება რომ საერთაშორისო ასე ვთქვათ არბიტრაჟზე და საერთაშორისო ასე ვთქვათ ასპარეზზე გავიტანოთ ეს ჩვენი კერძო საკუთრების დამადასტურებელი საბუთები, მოვითხოვოთ ჩვენი კერძო საკუთრება, ის რაც ვთქვათ კვიპროსში ერთ-ერთმა ადამიანმა მსგავსად გააკეთა და თურქეთისგან დაიბრუნა თავისი ქონება. კი, შეკითხვა მაქვს ერთი, თუ არ არის კერძო, არის სახელმწიფო, ჩვენ ასე ვიცით, ხო? და აი ვთქვათ, იქ საზღურის თუ არ ვიცი მართალი გითხათ, ახლა ასე არ მახსენდება და არ მაქვს ცოდნა იმ
აზერბაიჯანი ახსენეთ, არ მინდა რაღაც უზუსტობა ამ თემაში შემოყვეთ. უბრალოდ რისი კითხვა მინდა, თუ კი ასეთი ტიპის მოქმედებაზე და დარღვევაზე ლაპარაკი მეზობლების მხრიდან საზღვართან დაკავშირებით, თქვენ ბრძანებთ რომ თუ კი მოქალაქეს ექნება კერძო საკუთრებაში მიწა, რა თქმა უნდა უნდა კონდეს და ამაში მოყვებით აბსოლუტურად არ ვკამათო. რატო უშლის ხელს უკვე სახელმწიფო საქართველოს საკუთრება? რატომ არის ნაკლები არგუმენტი? ანუ სახელმწიფო უნდა დაიცვას თავისი საზრუნვი, მაგრამ ვერ ახერხებს, ხო? Ну, ახაც მით უმეტეს ცალკეული მოქალაქე როგორ მოახერხებს? უფრო დიდი არგუმენტი რატომ არის, თქო, ცოტა დამაინტერესა, ჩვენს დღევანდელ თემას კი არ ეხება. ანუ გასაკვირელია, სახელმწიფოს ან თუ მოკერძო მოქალაქის საკუთრება იქნება, სახელმწიფოს რა უშლის ხელს უფრო მეტად იბრძოლოს, ხო? რა პრობლემაა იგივე თავისი მოქალაქის საკუთრება არ არის, იბრძოლოს სახელმწიფოს. ანუ სახელმწიფოს პირველი რომ ხელს არ უშლის იმაში, რომ მოითხოვოს თავისი კანონიერი საკუთრების საზღვრები. ესე გავიგე. როცა უკვე საბუთი გიჭირავს და შესაძლოა მიდიხარ რომელიღაცა საერთაშორისო ორგანიზაციაში, რაღაც მიდიხარ ევროპის სასამართლოში და ამბობ რომ ეს ტერიტორია ჩემია და აი ვიღაც ჩდილოელმა მეზობელმა გადმოკვეთა და ჩემი ასე თქვა საკუთრება, თქოს დასაბუთებას და შენ ვერ ასაბუთებს, არ გაქვს ეს ასე თქვა საბუთი, არ გიჭირავს და გავა რაღაცა წლები და ამ საბუთი საბუთს ექნება შენ ასე თქვა ძალა. გავიგე, ანუ კერძო საკუთრებას მეტი ძალა ექნება ვიდრე სახელმწიფო საკუთრებას, ამას ბრძანებთ. ის საბუთი თქო სახელმწიფოს გაცემულია. ცოტა სხვა თემაზე წავედი, ბოდიშს გიხდი, ძალიან მაინტერესებს და ბოდიშს და აღარ შევეხები ამ თემას. და მსმენელი გველოდება კარგა ხანია. შეერთებულმა შტატებმა რაღაც ესეთი პროგრამა შეიმუშავა ერთი წლის წინ, რომ საზღვისპირას რეგიონებშიო საწარმოები ავაშენოთო და ასე თქო წარმოება დაიწყოთო და ისიც რა ძალიან დიდი მნიშვნელობისა ის ის რომ საერთაშორისო რაღაცა ორგანიზაცია ამერიკის სახით იქნება თუ სხვა დიდი რაღაც კორპორაცია რომელიც გარკვეულ სახის ასე თქო კომპანიებს დააფუძნებს და წარმოებებს დააფუძნებს იქ კიდე უფრო მეტი დაცულობა არის ის რომ აი სხვა ასე თქო შემოსული რუსეთის ასე თქო ჩვენ ჩდილოელი მეზობელი როცა შემოა და იქ დახტება კერძო საკუთრება და განსაკუთრებით ეკონომიკურად ძლიერი ფინანსურად ძლიერი ინსტიტუციები დახტება ეს ინსტიტუცია იქნება დიდი დამაბრკოლებელი ასე თქო მათი შემოსვლის და გადაადგილების და კიდე უფრო მეტად დაგვეხმარება ამ ჩვენი კერძო საკუთრების ასე თქო ხო, საინტერესო თემა და შეიძლება ცალკე ასე ვთქვათ ეთერის დათმობა. დიდი მადლობა და მსმენელი ბოდიშს ვუხდი მსმენელს თუ დაგველოდა მოუსმენ. გამარჯობა. მოუსმენ და რამოდენიმე საკითხი მითხარ მოგთა გულში. აა, უკაცრავად ეს ახსენ ჩვენი ქვეყანაში სოციალურ აფეთქებაზე, მაგრამ ეს არის აი ეს ინფორმაციის სიმცირის ბრალია. მაგალითად, როგორც შეიძლება, მაგალითად, ინგლისში მაგალითად დეფიციტის განიცის ბიუჯეტის 355 მილიარდ კონსტერლექს და უკვე ფიქრობენ გადასახადის გაზრდაზე რომ კონების მემკვიდრეობა აიზარდოს გაიზარდოს ახლა არის 40% 80% ჩვენს თავზე ვილაპარაკოთ თუ შეიძლება ახლა ვერ კი ბატონო ახლა ჩვენს აი მიწასთან დაკავშირებით რა გეტყვით ვიცი რეგისტრაცია მაგალითად ხალხანი დაიწყო მაგრამ მე ყოველთვის გადავიტანე გადავიტანე ორი ჰექტარი ჩემი საკუთრება არა მაგ დარგის ეხლა მე და დავასრო რადგან გაკეთდება ეს ვიცი რომ ვერ მივიღებ ამ შეხვედრას და ხოლო რაც ხელს უშლის სოფლის მეურნეობის კაინტერ ეს არის რაი შემოსული საქონელი რადგან ეს სოფლის საბაჭო ბაზარში გაერთიანება ზიანი მოუტანა ამ პატარა ქვეყნებს დომინირებენ ის დიდი კორპორაციული გაერთიანები რომლებიც არ გაძლებენ შენ უფლებას განავითარო ადგილებს მიჩის დარგის მაგ ზოგიერთსაც სხვა გაიძოს ეს აი ორი დილემის ნაშ გები ჩვენ დარეგისტრირდ მე გაყიდი ბანკში ჩავდე და კარგა კარგი გმადლობთ დიდი მადლობა ქვეყანაში რა დიდი მადლობა და ბატონო ირაკლი ხო რა მინდოდა ამ სმენელმაც ახსენა და მინდა წინა სმენელის შეკითხვის იმ ნაწილს დავუბრუნდე ცოტა მეორე ნაწილს გავყევით როცა ის ლაპარაკობდა ადგილობრივი წარმოების კონკრეტულად მეფრინველეობა ახსენა ხელშეწყობაზე იმისთვის რომ და რამდენად არის ეს მხოლოდ სახელმწიფოს ხელში რომ ადგილობრივი წარმოებული პროდუქცია უფრო კონკურენტული იყოს ფასის თვალსაზრისით იაფი იყოს ვიდრე იმპორტული მხოლოდ გადასახადზე დამოკიდებული მგონი არ არის მაგრამ ბრძანეთ თქვენს ანუ თვითონ სახელმწიფო არსებობს სახელმწიფო კომპანიები რამდენიმე კომპანია რომელიც
მეფრინველობის კომპანიების წილში არიან. ანუ სახელმწიფო კომპანიები არიან, რომლებიც მეფრინველობის დარგში არიან შესრულები და ეხლა ამ პირობებში რა კონკურენციაზე და რა განვითარებაზე უნდა ვსაუბრობდეთ, ხო, როცა მომიჯნავე დარგებიდან იღებენ ბიუჯეტიდან ფულს და აი ამ ფულით თვითონ PS-ს როგორ კომპანიები ფინანსდებიან. ახლა რა განვითარებაზე უნდა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში? თავი რაც არის ის, რომ კაპიტალი უნდა ქონდეს, ბიზნესი უნდა ქონდეს კაპიტალი და კაპიტალი რომ ექნება, ამ კაპიტალს უნდა ქონდეს მაღალი ღირებულება, რომ აი ამ მაღალი ღირებულების კაპიტალიდან მეტი ფინანსები, მეტი ინვესტიციები მიიღოს და მეტად განვითარდეს. ანუ ფინანსურად ძლიერი შეიქმნას, ფინანსურად დამოუკიდებელი შეიქმნას და აი ამ შემთხვევაში როცა გვექნება ეკონომიკურად და ფინანსურად ძლიერი კომპანიები, ამ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ იმ მაღალი ხარისხის სტანდარტების მიღწევას, მაღალი ხარისხის პროდუქტის წარმოებას და რაღაც ევროკავშირის ბაზარი რო გვინდა რომ ასე ვთქვათ დავიპროთ და დავიპროთ ცოტა სხვა მაღალად კომი, ანუ შევიდეთ ევროპულ ბაზაზე, გვექნება შესაძლებლობა რომ შევიდეთ ევროპის ბაზაზე თუ არა და იმ დაბალი ასე ვთქვათ კაპიტალიზაციის პირობებში რაც დღეს ახლა ქვეყანაშია, ჩვენთვის გახსნილია მხოლოდ მხოლოდ ერთ-ერთი დიდი ბაზარი, რუსეთის ბაზარი, რომელსაც ნუ პოლიტიკური ასე ვთქვათ თამაშებისთვის იყენებს რუსეთი და როცა უნდა ჩაკეტას, როცა უნდა გაგმხსნის და მე მაგით პოლიტიკურად მანიპულირებს და ანუ მოუსმინოთ მსმენელს, დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, ალბათ. გამარჯობა, გისმენთ. მინისტრი ბატონინე, ისე ბატონინე, ჩვენ ესეთი ორი კითხვა მაქვს. ჩვენთან კერძოდ ნახეთ, რომ ხელისუფლება სისტემას უშვებს, სისტემას ეხლა ხელისუფლებამ რომელმა დანაკლის პორტი ჩააგდო, იმან არ შეიძლება პრაქტიკულად ანტიკრიზისული ბიუჯეტი გამოიყენოს კრიზისის საწინააღმდეგო. არადა ის იყენებს უფრო კრიზისის გასავრცელებლად და შესანარჩუნებლად, იმიტომ რომ ყველა გადამზიდამა ობიექტებმა თანამშრომლები დაამრავლეს, იგი იყო ამაზონი, იმიტომ რომ ძალიან გაიზარდა გადაზიდები და ყველა იმას ეცეს რომ საქართველოს შეიძლება ყოფილიყო გადაზიდების ხაბია ანაკლისპორტის მეშვეობით, სადაც მრავალი 10000 ადამიანი დაკარგა. შეკითხვა თუ შეიძლება? ორი შეკითხვა მაქვს. ნახა ჩება ჩვენ ეს დაღლ, ხო, ეს დაღლის ნაკმენად უსინდისოებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არაკლის სპორტთან ძალას შეგაქენის პოზაში და მეორე. ოდესაც აი ქალბატონმა თქვა ნინომ თქვა რომ ჩვენ ვაუჩიტო ფასებს როგორ დაარეგულირებ და ის რომ ვიღაც ვიღაცები და აფინანსესო. რატომ არ გააკეთეს ეს ევროპელებმა და ამერიკელებმა ეს? ჯობია ფული მისე მოსახლეობას, იმიტომ რომ ბიზნესმენი თუსკია და გამოვიდა ისე რა ხელისუფლება დაურიგა ფული და იმათ მას ჩვენ მაინც წაგვათ, ესე იგი ნიშნავს რომ ჩვენ არა სახელმწიფო, არა სამოქალაქო ხელისუფლება გვყავს, არა მე ჩარჩი ბიზნესმენის პატარა სექტა, რომელიც ყველანაირად ცდილობს რა მეტი ფული გაჩნდება, მეტი პრომედი ჩაიგდოს ჯიბეში, ღირებულები და ფული ფულთან მიდის, არა ფაქტი ხო სახელმწიფო. მოიცა ჩვენთვის ფული ეტაპობრივად და ჩვენ აღარ ვიზრუნებით იმაში და გიწუწურებით რომ რაღაცა გააჭირდა და ჩვენ თვითონ მოვიდეთ ჩვენ თავს და ამან არ გადა ფული მისა ბიზნესმენებს და ჩვენ ისე ძვირია პროდუქტს ხედავთ. რა არის ამ ხელისუფლების პრობლემა? გმადლობთ, დიდი მადლობა. ბანო ირაკლი, გისმენთ. კი ბატონო, ან მე ზუსტად სვენელის აზრზე ვარ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ის 15 მილიონი, რომელიც უნდა მოხმარებოდა ფასების დასტაბილურებას, წესი და მე მეკითხა რომ საბაზრო ეკონომიკა და გაიზრდებოდა, აბა რა იქნებოდა? ანუ მაგრამ უფრო მეტად გაიზრდებოდა, რომ არ გვექნა ესო, ხო? ხო, უფრო მეტად, ანუ ესეც საკმაოდ დაკამათოა, იმიტომ რომ რატო გაიზრდებოდა უფრო მეტად? ანუ ამის ახსნა არის და საერთოდ გადაწყვეტილებებიც არის ეკონომიკური მიღებული, ეკონომიკაში მიღებული, არცეც არ მოყვება ასე თქვა მეთოდოლოგია, ანუ გამარტებები არცეც ასე გადაწყვეტილებებზე არ იქნა მიღებული. ანუ გადაწყვეტილებებს ვამბობ იმას, რომ რამდგომარეობა ამ პროგრამას რომ გარვახორცილებთ, რამდგომარეობას მივიღებთ. ანუ მსგავსი ასე თქვა გამარტებები არცეც პროგრამაზე, არცეც პროექტზე წარმოქმნილ ასე თქვა განცხადებებზე არ არის გაკეთებული და აი აქაც ამ ცხრა პროდუქტის შემთხვევაში ხომ არ იქნებოდა უკეთესი? ანუ პირველი ის რომ აი ამ პროდუქტები ჩვენ დიდარ ფენასაც ვეხმარებოდით, რომ პირობითად რომ არ და სტაბილური ფასების დონე რო შეგვენარჩუნებინა, დიდარ ფენასაც ვეხმარებოდით, რომ არ გაძვირებოდა პროდუქტი, როცა ისინი მხიდოლუნარიანები იქნებოდნენ და სამაგიერო დაბალ სოციალურ ფენაზე როცა საუბრობთ დაბალ შემოსავლის მქონე ადამიანებზე, ახლა იმათ თუ ფული არ ეკნა გიდ გაუწის დასტაბილურებული ფასებს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თორსა ვერ ხიდლოს ხო ამ პროდუქტს და პირიქით ეს ფული და რა მარტო ეს ასე ვთქვათ სუბსიდირებისთვის გადადებული ფული, ბევრი სხვა ასე ვთქვათ თანხები რაც მიმართული იყო სხვა სხვა ბიზნესებისთვის, უმჯობესი იყო პირველ რიგში ეს გადანაწილებული იყო სო
სოციალურად ის რომ ადამიანებისთვის ასე ვთქვათ ფულის დარიგება რომ თვითონ ეს პერიოდი გაეძოთ. შემდეგ უკვე ეკონომიკის ამუშავება, იმიტომ რომ ეს ფულის დარიგება ვერ იქნება ხანძივი პერიოდი, რაღაც მოკლევადიან პერიოდში გასაგებია, რაღაც ეფექტს გამოიღებს, თუმცა ძელვადიან პერიოდში ჩვენ არ გვაქვს ისეთი ეკონომიკა, არ გვაქვს რაღაც ამერიკის, ავსტრიის და მსგავსი დიდი ქვეყნებს რაღაც ეკონომიკის დონის ქვეყანა არ ვართ. არ გვაქვს დიდი ეკონომიკა, არ გვაქვს დიდი ასე. გასაგებია, კი, არ გვაქვს ნამდვილ. შემოსავლი და უბრალოდ ეკონომიკა ვერ გაუძლებს თუ დახმარებებს ვიღებს. თქვენ ზემხრობით საპენსიო პრაქტიკულ პასუხი ვიცი საპენსიო თანხების დაბრუნებას. საერთო დაბრუნებას კი არა. ხო, გვილაპარაკია დასაწყისში და იმით. დაბრუნებას ვემხრობი და ცადია დაბრუნებასაც, ანუ ყველა ფერთან ერთად ისიც გაურკვეველი არის ის, ასე ვთქვათ, მიზეზი თუ რატომ წუთი დაგჭა ბატონო ირაკლი, ერთი წუთი, დიახ. დიახ, ანუ ისიც პრობლემა არის, ისიც ასე ვთქვათ, აი ამ პირობებში რატომ გაგძლდა საპენსიო შენატანები, ანუ კიდე უფრო ასე ფინანსური და წნეხი შემოსავლის წნეხით კიდე დაუტოვეს ბიზნესს და მოქალაქეებს, როცა შეიძლება არა თუ არ ვისაუბრებდი მაინც და მაინც დარიგებაზე, ყველაზე მინიმალური რაც იყო შეჩერება მაინც მოხდარიყო, შეჩერებაც არ მოხდარა და ნუ პირველში როცა ადამიანებისთვის შესაძლებელი იქნებოდა რომ ეს ფული მიიღოთ, ვისაც დაგროვებული აქვს ეს თანხები, იქნებოდა იდეალური გამოსავლება. ზისთვის კოპს ეს ფონდი ხო ახლა 30 წლის შემდეგ პენსია ჩაგვერიცხოს, ნუ ცოტა ისე. ხო, ამაზე გვილაპარაკია ცალკე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირაკლი მაკალათია ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი გახდა ჩვენი სტუმარი დღეს. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. თქვენ უსმენთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს, რომელსაც ვუძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა ლეჟავა და დიმიტრი მახარაშვილი იყვნენ გადაცემის რეჟისორები. მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე. თვალყური გვადევნეთ ინტერნეტში, რადიო თავისუფლება მოიძიეთ ყველა პლატფორმაზე და ასევე გვისმინეთ რადიო მაესტროს სიხშირეებზე. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.